ძალიან მაგარი საათია მშვიდობაში და არ მშურს საერთოდ. სია, ნობელის თაიმის გვერდიდან გამოვიწერე ორი უმაგრესი საათი და მინდა რომ გაჩვენო. ვიცი რომ ძალიან მოგეწონება. ნახე? ხო, მაგარია რა. მოიცა ერთი წუთი განახო, ნახე რა ლამაზია, ცია, როგორ მომწონს, იცი? აი, ხელზე ძალიან მომიხდება, ზუსტად ვიცი. ხო, გავიგე, საკო, ძალიან ლამაზი საათია მშვიდობაში. გოგო, ძალიან ლამაზია მეთქი, შეხედე, ანუ გაჩვენებ და რატო არ მაგცევ ყურადღებას ვერ ხვდები? გაქცევ თაკო ყურადღებას, ანუ კარგია მშვიდობაში, მაგარია ძალიან. და ეს ნახე საერთოდ, ეს ჩემ ქმარს გამოვწერე, ძალიან მომწონს. შეხედე რა ლამაზია, აი ვგიჟდები, შენც ხომ მოგწონს? გავიგე თაკო, გავიგე რომ საათები გაქვს, ჩვენც გვაქვს სახალი და მაცივარი და საჭამელი და პური საყლში რა, მაგრამ ყელში არავის არ ვადენთ რა, გავიგე. ძალიან მაგარი საათია მშვიდობაში და არ მშურს საერთოდ. ვა.